ზოგადად გამოწვევები ძალიან ბევრი არსებობს. აქ რო დავიწყოთ საუბარს, შორს წავიყვანს ამ ეს საუბარი და მე მხოლოდ რამდენიმეზე გავაკეთებ აქცენტს. ეს პირველ რიგში ეხება, ეს არის დაბალი ცნობადობა. ანუ თვითონ მოსახლეობაში, მომხმარებელში, ასე ვთქვათ, ინტერნეტ მომხმარებელში, ინტერნეტის მომხმარებელში არსებობს დაბალი ცნობადობა იმ საფრთხეებთან დაკავშირებით, რომელსაც შეიძლება წააწყენ ისინი კიბერსიტეში მუშაობის დროს, ანუ ონლაინ სივრცეში მუშაობის პერიოდში. პირველი საფრთხეს იდეაში ეს არის, რომელსაც ყველა ვაწყდებთ, ეს არის ეგრეთ წოდებული ფიშინგი, რომელიც მსხვერპლი ძალიან ბევრი არის და აი გასული წელს მაგალითად გარტნერი ორგანიზაცია ასეთი მათი სტატისტიკის მიხედვით, მათი მიერ ჩატარებული კვლევის სტატისტიკის მიხედვით ფიშინგმა შეადგინა დაახლოებით 92%. თვითონ და რატომ ახლა ფიშინგი ასე ვთქვათ გავრცელებული საფრთხე. ეს დამოკიდებული იმაზე, რომ თვითონ ტექნოლოგია ძალიან მარტივია, ვრცელდება ძალიან მარტივად, ჰაკერებისთვის ძალიან მარტივად გავრცელების საშუალებას წარმოადგენს და რა ძალიან მნიშვნელოვანია, მოქმედებს სწორედ ადამიანის დაბალ ცნობადობას. აი მაგალითად წერილი მოგივიდა თქვენ, რაღაც საერთო წერილს რო ვეძახით ხოლმე ხშირ შემთხვევაში, გახსენთ ეს წერილი არაფილის თვალზე. მასზე მიბმული თქვათ რაღაცა PDF ფაილი იქნება თუ Word-ის ფაილი იქნება, აი მის გახსნის შემდეგ უკვე შესაბამისად უკვე თქვენთან კომპიუტერში უკვე შეიძლება წავიდეს უკვე ვირუსი. ანდაც შიგნით ჩაშენებული იყოს ლინკი, შეიძლება ჩაშენებული იყოს რაღაცა გაფართოება, აი .exe ან რაღაც მსგავსი რაღაცა, მას გახსნის შემდეგ უკვე ეს უკვე შეიძლება წავიდეს ვირუსის დაკავშირებით. აი ეს ძალიან სერიოზული გამოწვევა ზოგადად ცნობადობასთან დაკავშირებით და მეორე გამოწვევას, რასაც ყოველთვის ვეხები და ახლა მე როგორც აკადემიის სექტორის წარმომადგენელი, ეს არის განათლება. განათლების დონეს ვიძახი მე აკადემიური დონეს განათლებას, ეს არის საბაკალავრო დონე, არის სამაგისტრო დონე, ну დოქტორანტურას არ შევეხებ, დოქტორანტურა ოდნავ ცოტა სხვა დონე არის ესა. საქართველოს აი ამ კუთხით ძალიან მოვიკოჩლებთ იმ გაგებით, რომ საქართველოს უნივერსიტეტებში არ არის საბაკალავრო დონის სწავლება. ერთ-ერთი კავკასიის უნივერსიტეტში არის, სწორედ ეს არის ერთ-ერთი საბაკალავრო კურსი, ეს არის ორმაგ დიპლომიანი, dual პროგრამა არის, ორმაგ პროგრამა არის. ეს არის New Jersey City უნივერსიტეტთან შექმნილი საბაკალავრო პროგრამა, არის 3 წლიანი პროგრამა, იდეაში სტუდენტი 2 წელი აქ სწავლობს, 1 წელი უკვე იქით New Jersey-ში გადის და იქ ეუფლება კიბერუსაფრთხოების მიმართულებით განათლებას. და მეორე უნივერსიტეტი ეს არის ანდრია პროწოდებული სახელობის საქართველოს ქართული უნივერსიტეტი, იქ არის სამაგისტრო პროგრამა შექმნილი, ისიც ორმაგი დიპლომი არის იქ, ეს არის კენტუკის უნივერსიტეტთან შექმნილი პროგრამა. სხვა განათლების მიმართულებით, აი აკადემიური დონის განათლების მიმართულებით არაფერი არ ხდება. ეს იწვევს იმას, რომ სპეციალისტების დეფიციტია უკვე ბაზარზე. მარტო საქართველოში არის სპეციალისტების დეფიციტი, მსოფლიოშია ზოგადად სპეციალისტების დეფიციტი. ჩვენ საქართველოს რა ხომ საუბრობთ, ამ შემთხვევაში საქართველოს გავაკეთებ აქცენტს და სპეციალისტების დეფიციტი იწვევს იმ მომენტს, რომ თქვა აი სახელმწიფო სტრუქტურებში, რომლებიც პასუხისმგებლები არიან კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, ეს არის თქვა იუსტიციის სამინისტროს CIPI, ციფრული მმართველობის სააგენტო, არის SUS-ის ოპერატიული ტექნიკური სააგენტო, რომელიც პასუხისმგებელია ამაზე, შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში არსებული სამმართველოა, კიბერდანაშაულის წინააღმდეგ სამმართველო, უკვე სპეციალისტების ნაკლებობა აქვს, სერიოზული ნაკლებობა აქვს და ასევე კერძო სექტორში. მე ასევე შევეხები თქვენის ნებართვით 2021 წელი საქართველოსაც იყო ძალიან ისე თქვა კარგი წელი კიბერუსაფრთხოების მიმართულებით იმ კუთხით, რომ 2021 წლის ივნისში შევიდა ცვლილებები ინფორმაციული საფრთხეების კანონში, იმავე წელს უკვე სექტემბერში წამოვიდა უკვე ახალი სტრატეგია დაიდო, უკვე მესამე სტრატეგია დაიდო ესა და იმავე წელს დაიწერა თავდაცვის სამინისტროს პირველი სტრატეგია კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. აი ამან კანონმდებლობამ და ამ სტრატეგიებმა გააჩინა სერიოზული მოთხოვნა კიბერუსაფრთხოების სპეციალისტების მიმართულებით და ინფორმაციული საფრთხეების მენეჯერების მიმართულებით. და რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფო უკვე ავალდებულებს კერძო სექტორს, ორგანიზაციებს, კომპანიებს, რომ შიგნით იყოლიონ, გააჩინონ პოზიცია, რაც უკავშირდება ინფორმაციული საფრთხეების მენეჯერის პოზიციას და რაც უკავშირდება კიბერუსაფრთხოების სპეციალისტის მენეჯერს. ეს აუცილებელი მოთხოვნა განსაკუთრებით კრიტიკული ინფორმაციული სისტემის სუბიექტებს ვიძახით ჩვენ ამათ და აი ამ სუბიექტებისათვის ესა. ამან გააჩინა ეს სერიოზული მოთხოვნა გაჩნდა, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე სპეციალისტები უკვე სერიოზული ნაკლებობა არის ამისი. მე ასევე შევეხებ იმას, რომ ანუ თქვათ აი ჩვენ ასოციაცია ასევე მე ვარ ვიცე-პრეზიდენტი სამეცნიერო კიბერუსაფრთხოების ასოციაციის, ეს აი ჩვენი ასოციაცია მაგალითად აკეთებს იმას, რომ თქვათ ძალიან ბევრი კურსები გვაქვს, გადამზადების კურსები და ასე არსებობს ორგანიზაციები, რომლებიც ამას აკეთებენ, მაგრამ ეს არის აი როგორ ვთქვათ წვეთის ზღვაში როგორც იტყვიან. ესა უკვე ცოტა განათლების მიმართულებით უფრო სხვანაირი მიდგომა ჭირდება, რომ თქვათ სპეციალისტები მომზადდნენ ბაზარზე დასაქმების მოთხოვნა არსებობს, ამის მოთხოვნა. უკვე განათლების სისტემაც უკვე ამას უნდა ხელი შეუწყოს, რა თქმა უნდა. ბატონო ვლადიმერ, გუშინდელ შეხვედრაზე მინდა გითხოთ, ვინ ესწრებოდა ამ შეხვედრას და რა საკითხები მოიხილეთ? ანუ ალბათ ის თემები, რასაც ახლა შეეხეთ, აი უფრო დეტალურად მოგვიყევით რა იყო საუბრის თემა. ძალიან კაი შეხვედრა იყო გუშინ, ორგანიზებული იყო შეხვედრა
საქართველოში საერთაშორისო საავადმყოფო პალატის მიერ და სამეცნიერო კიბერუსაფრთხოების ასოციაციის მიერ იყო ინფორმაციული შეხვედრა, ბიზნესის წარმომადგენლებთან იყო შეხვედრა, ინფორმაციული შეხვედრა და შევეხეთ იმ საკითხებს, რომელსაც თქვა თან რა საფრთხეები არსებობს ზოგადად კიბერსიტუაციაში, რა საფრთხეებს შეიძლება წააწყდნენ ბიზნესის წარმომადგენლები, რა შედეგი შეიძლება დადგეს მათთან, აი ამთან დაკავშირებით და მათთვის რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს არის ფინანსური ზარალი, რა თქმა უნდა ესა არის სიტუაცია შანტაჟით შეიძლება მოხდეს, შეიძლება კონკურენტი კომპანიების მხრიდან მოხდეს რაღაც ასე შეტევა ასე და ასევე ჩვენ რაც გავუკეთეთ ეს იყო იქვე გავაკეთეთ ეს იყო ინფორმაციული შეხვედრის რაში იყო ტრეინინგის ელემენტებით ჩაქსოვილი თქვა როგორ უნდა დაეცვალონ მათ თავი მაქსიმალურად მათ კიბერ შეტევებისგან და აი მიმართულებით გამახვილდა ყურადღება ასევე იმაზე რომ თქვა აი კიბერჰიგიენის მომენტია ეს პატარა ელემენტი არის ეს და ამას ჩაუხსევ ერთ-ერთი ისა რომ თქვა უნდა დაადო რა თქმა უნდა ძლიერი პაროლები მრავალი სიმბოლიანი მინიმუმ 12 სიმბოლიანზე ავედი ადრე იყო 8 სიმბოლიანი ეხლა უკვე 12-ზე ავედი უკვე იმიტომ გაიზარდა თქვა ეს რაღაცები და რაც ასევე აუცილებელია ეს ორმაგი აუთენტიფიკაცია ეთქვაზე სოციალურ ქსელში რო შედიხართ იქ უკვე თქვენთან უნდა მოდიდეს SMS-ი ან შეტყობინება რომ კოდით რაღაც შემდეგ შეხვდეთ იქ აი ეს არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თემები ასევე გამახვილდა ყურადღება იმაზე რომ აი ასოციაციის წარმომადგენლებს წარმოადგენს ასევე საინტერესო რამ ეს არის ხელოვნური ინტელექტის თემა შემოდის უკვე როგორც ახალი ტექნოლოგია კიბერუსაფრთხოებაში და უკვე აი აქ არსებული საფრთხე და აი პატარა საფრთხეს შევეხებით ზოგადად ბევრი საფრთხე არსებობს ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით და შევეხებით deepfake-ის თემას იმ მარტივ მიზეზის გამო რომ აი deepfake ახლა ერთი არის თქვა ვიზუალური ვიდეო და არის ასევე აუდიო მაგალითად 2024 წელს იყო ძალიან საინტერესო ეს თქვა თაღლითობა იყო 14 მილიონი ფუნტი სტერლინგი დაზარალეს კომპანია და იყო რა აუდიო იყო deepfake აუდიოთი იყო გაკეთებული და გენერალური დირექტორის სახელით დაურეკეს საფინანსო დეპარტამენტი ხო რაღაცა იყო და გადაარიცხეს თანხა 14 მილიონი ფუნტი სტერლინგის ოდენობით ანუ ხმის იდენტიფიცირება ხდება ასე და ასე რომ შესაბამისად ძალიან დიდი საფრთხის წინაშე დგევართ მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ თქვა ხელები ჩავიქნით და ტექნოლოგიები არ გამოვიყენოთ ქვეყნებს აქვთ კიბერპოლიტიკა. როგორი არის ჩვენი ქვეყნის კიბერპოლიტიკა? ზოგადად კაი შეკითხვა იმიტომ რომ აი ბოლო სტრატეგია რომელიც არის მესამე სტრატეგია ეს არის 2021-24 წლების სტრატეგია არის და სამოქმედო გეგმა და ეხლა უკვე 2025 წლის თებერვლის ბოლოს დაიწყო უკვე მუშაობა მეოთხე სტრატეგიაზე და ამ ეტაპზე მიმდინარეობს ამასთან მუშაობა. საქართველოში აი გითხარით რომ 2021 წელი იყო ძალიან საინტერესო წელი კიბერუსაფრთხოების მიმართულებით და რატო საინტერესო კიდევ გარდა იმისა თქვა პოზიციები გააჩნია რაც აღნიშნეს ზევით, ასევე საინტერესოა იმ კუთხით რომ შემოვიდა უკვე ეგრეთ წოდებული სამი კატეგორიას ვიძახით ჩვენ ამას. ანუ პირველ კატეგორიაში შედის საჯარო სექტორი, ანუ კრიტიკული ობიექტები, რომლებიც არიან სუბიექტები, რომლებიც არიან საჯარო სექტორი, 75 საჯარო სექტორია, ეს სამინისტროებია, ქსიპებია, დეპარტამენტები, სამსახურებია, ასე სააგენტოები და შემდეგ. მეორე კატეგორია ასეთ მნიშვნელოვანი ეს არის სატელეკომუნიკაციო კომპანიები, ანუ ცაგე გამოყოფილია ესა. იქ 8 კომპანია მოიაზრება, ეს სატელეკომუნიკაციო კომპანია, ეს და მესამე კატეგორიაში გადის უკვე ეს არის კერძო სექტორი. მნიშვნელოვანი იმ კუთხით რომ პირველად საქართველოს ისტორიაში 2021 წელს საჯარო სექტორი ადრე იყო მხოლოდ საჯარო სექტორი კრიტიკულად აი მოიაზრებოდა და უკვე კერძო სექტორი დაემატა შემოვიდეს კერძო სექტორი ცნება ნუ მესამე კატეგორიაში მაგალითად შედის აი ბანკები შედის მაგალითად აი TBC იქნება საქართველოს ბანკი Liberty ბანკი ბათუმის ფოთის პორტები შედის რა ვიცი სადაზო კომპანიები ბევრი თვალწები ახლა 250-მდე არის უკვე ეს კომპანიები და ემატება თანათანობით ესა ეს ყველაფერი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ცაგე გამოიყო აი მეორე კატეგორიაზე, მეორე კატეგორია ვახსენე, იქ არის სატელეკომუნიკაციო კომპანიები. ცაგე გამოიყო იქიდან გამომდინარე რომ თავის მნიშვნელობიდან, თაჭრიდან გამომდინარე, თავის სენსიტივობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ სატელეკომუნიკაციო კომპანიები აი ინტერნეტ პროვაიდერებს რო ვეძახით ჩვენ ხო, აი მაგთ იქნება ციკნდე არიან მნიშვნელოვანი როლს თამაშობენ ზოგადად კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, იმიტომ რომ ინტერნეტი რომელიც შემოეს, სწორედ ისინი არიან გამტარები, ისინი არიან ჩვენამდე მოაქვთ ინტერნეტი, ანუ დაწყებული თქვა საზღვრის იმიდან და ბოლო მომხმარებლამდე. ამ ჩვენამდე მოყავს ინტერნეტი და ჩვენამდე უნდა მოდის ინტერნეტი როგორ უნდა იყოს ეს უნდა იყოს ერთიანი, უსაფრთხო, სტაბილური და ხარისხიანი რა თქმა უნდა.